თავდაცვითი ახალი დამატებით შესაძლებლობების გაჩენა აღმოსავლეთ ევროპაში. Ეს არის ის, რაზეც დღეს საუბრობს ნატო, ის არის ის, რაზეც მე ვისაუბრე ატლანტიკური საბჭოს შეხვედრაზე და ეს არის ის ლოგიკა, რომელი ლოგიკითაც ვითარდება დღეს თანამედროვე ევროპული და ევროატლანტიკური სამხედრო თუ პოლიტიკური ელიტა და მე პირიქით არავის არ ურჩევ ამ დინების საწინააღმდეგო დიაროს.